Ozi Sahamo, Nika Kalichavas, the Sahmar Blat, Ramatis, Ahalgas, Orikuris, Ove Lake, Emia Mochidam, the Sahmar Blat, Megubri, Mada Poetma, Irakli Gapin the Shuma, Shardens, the Sakumoko to Sahamagamartes, Sahamo, the Shemusuli, Tahagadar, Sabanika Kalichavas, and Kurnalobis at his Ojas, Utmutsi, Atasevro, Sajiroba, Dava, the Bagankur, Neba, the Mosaklova, Shosle, Makti, and the Jeosalidan, Taurek on the Daikmarun, Ramatis, Nikas, Nomerze, Shvidasi, Hutas Tormat, Nicholas, Kalichavas, that is known at Somaya, Sahal, the Sakamos, Bankshi, Angarish Gasnilia. Social ქსელში ნახე ვიდეო რგოლი რომელიც იყო ნიკა ყალიჩავაძე რომელსაც აღმოაჩნდა მწვავე ლეიკემია და სასწრაფოდ ჭირდება დახმარება როგორც ფინანსურად ასევე სისხლით. ამიტომ გადავწყვიტე დღეს ჩამეტარებინა პოეზიის საღამო ჩემი მოგზაურობული წვლილი შევიტანო ამ ადამიანის გამოჯანმრთელებაში. Და მინდა მოუწოდო ყველას ვისაც ხელმწიფება ამ ადამიანის დახმარება რომ გადავაჩინოთ სიცოცხლე და აღვიხმაროთ ნიკა ყალიჩავას. ჩემს ძმას ნიკოლოს ორი კვირის წინ აღმოაჩნდა მწვავე ლეიკემია. ერთ-ერთი უმძიმესი, მაგრამ ამავდროულად ერთ-ერთი ყველაზე ადვილად განსაკურნებელი ფორმა M3. ამისთვის არის საჭირო პირველი რეზუს დადებითი სისხლის ჯგუფი. დონორი უნდა იყოს 24 წლის ზევით. ამავდროულად არ უნდა ქონდეს გადატანილი A, B ან C ჰეპატიტი და არ უნდა ყოფილიყო ერთი უკანასკნელი თვის განმავლობაში ავად. ასევე გვჭირდება ძალიან დიდი ფინანსური დახმარება.